ოფისს საკმაოდ სქელი ფენა ასევე სოფელში არის კიდევ ჯაობი სადაც არის ტორფის მაღარო მაგრამ არასაკმარისი რაოდენობის გამო არ არის მოპოვებული და სოფლელები იღებენ თუ არა კიდევ პატარა აბულის სამხრეთ კალთაში მდებარეობს აბულის ციკლობური ციხე იგი გრანდიოზული და რთული გეგმარებისა მდებარეობს ზღვის დონიდან 2670 მეტრის სიმაღლეზე ძალიან წააგავს შაორის სიმაღლეს იგივე ქორომბლი ხუცმენია კი ესეც ჩანს ჩვენი სოფლიდან აა ჩანს ქორომბლი ახლოს და დიდი არა ამ ციხეზე ვინ არის ნამყოფი ვინ ხართ ნამყოფი აქ აქ აბულის ციხეზე აი ეს სიმაღლე ზოგან 5 მეტრამდე აღწევს და სიგანე 3 მეტრია 3 მეტრი არის სიგანე აი სწორედ აი წეღა ჩილურ კედელზე რომ ლაპარაკობდით იქ არის 6 მეტრი 5 მეტრი 8 მეტრი 4 მეტრი ანუ ესეც 3 მეტრიანი ფაქტიურად ეხა წარმოიდგენთ 3 მეტრი რამხელა იქიდან აქამდეა ხო სადღაც რეალურად მცხენი ეტლი ამ კედელზე აა ამ იმაზე შეიძლება ისე იაროს რომ გზაზე საერთოდ არ